აღაჩოსა სიწითლითა ყანა დაუმშვენებია. მიხა კი რომ დაუნახავს გზაზე გაუჩერებია. რახანია შენ დაგეძებ, თუ კაცი ხარ ერთი ბრძანე. ბაღნარიდან თვითონ წადი თუ პანღურით მიგაბრძანეს. დაჩაგრული კაცის ბედი რომ გაწუხებს კარგი კია, მაგრამ ისე მეკითხები თითქოს არა გაგიგია, პანღურით რომ გამაძევებ, შენ გონია დამავიწყდა. წავედი და მადლობა ღმერთს ინტრიგები ცოტა მიწყდა, ხო და ახლა რუსეთში ვარ. მტრებს გულებზე ეკალს ვასობ. რაც ვიყავი ის ვარ, ოღონდ ერთი ღერი თუნდაც ვფასობ. ეს რა მესმის? ეს რა მესმის? მადლობა ღმერთს, მოვესწარით ასეთ ბოლოს რომ დაფასდა შენი ნიჭი და კეთილმა ძლია ბოროტს ყველას უნდა გვაპატიო, გულში ცუდი არ გვდებია. საქართველოს ფარგლებს გარეთ. ეს რა ფასი დასდებია? კაციც ბევრჯერ ყვავილივით მოგვითხრია, გაგვიგდია. მერე როცა სხვის მიწაზე მისი ქება გაგვიგია, ურცხვად გვითქვამს. ჩვენ გავზარდეთ, რა კაცია, რა დიდი.